დიდი მარხვა აღდგომამდე დაახლოებით 7 კვირით ადრე იწყება. ამ პერიოდში ადამიანები არჭამენ ხორცს, რძის პროდუქტებს, კვერცხს, თევზს. აღდგომის მარხვის შემდგომი პერიოდი ფიზიოლოგიური თვალსაზრისით განსაკუთრებული სირთულით ხასიათდება. მრავალფეროვანი სააღდგომო სუფრა ხშირ შემთხვევაში უდიდესი ცდუნებაა, მით უმეტეს მძიმე მარხვის შემდეგ. ორი სრულიად განსხვავებული კვების რეჟიმისას უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს ის გარდამავალი პერიოდი, სადაც უმთავრესია ზომიერება. Როგორ უნდა შევაგუოთ ორგანიზმი მარხვის შემდგომ სხვადასხვა საკვებს და როგორ უნდა გადავიდეთ ჩვეულებრივ კვებაზე ნელ-ნელა, რამდენად მოქმედებს რაციონში ასეთი შეზღუდვები ადამიანის ჯანმრთელობაზე, ამ თემაზე ენდოკრინოლოგი ლაშა უჩავა ისაუბრებს. Მოგესალმებით, ბატონო ლაშა. Დიდი მადლობა მობრძანებისთვის. Თემა მართლაც აქტუალურია, იმიტომ რომ აი მოვიდა აღდგომა და ძალიან ბევრი ადამიანი მარხულობს, მათ შორის ჩემ გარშემო, ჩემი მეგობრები, ჩემი ოჯახის წევრები და დარწმუნებული ვარ, მათ ძალიან დააინტერესებთ ეს თემა და ის პასუხები, რასაც თქვენ გაგვცემთ. პირველ რიგში რომ გვითხრათ, რამდენად მოქმედებს ადამიანის ორგანიზმზე აი ესეთი შეზღუდვები, რომ არ ვიღებთ ხორცს, კვერცხს, რძის პროდუქტს, თევზს. დიახ. Კიდევ ერთხელ მოგესალმები, მივესალმები თქვენ მაყურებელს. თემა ნამდვილად საინტერესო და აქტუალური არის, აბსოლუტურად დაგეთანხმებით. ყოველთვის ისმევა ეს კითხვა, მაშინ როდესაც პაციენტებს სურთთან იყვნენ სწორკვებაზე, ანუ დიეტაზე, და პარალელურ რეჟიმში მათ უნდათ რომ დაიცვან მარხვა. რიგ შემთხვევებში ისმევა ხოლმე ესე კითხვა, რამდენად ხელს უშლის სწორი კვების პრინციპები მარხვას, ხო? ანუ სწორედ ის პროდუქტები უნდა ამოვიღოთ ჩვენ რაციონიდან, რომელზეც ვამბობთ, რომ აუცილებელი არის ჩვენ ყოველდღიურ რაციონში იყოს, იმისათვის, რომ ჩვენი ცხოველმყოფელობა, ანუ ნივთიერებათა ცვლა წარიმართოს ორგანიზმში აქტიურად, ხო? შესაბამისად, მარხვაც და მედიცინაც ამ შემთხვევაში სასულიერო, ესე ვთქვათ, აი ეს მარხვის პერიოდები და მედიცინაც თანხვედრაში მოდის ერთმანეთთან და რატომ? რიგ შემთხვევებში ჩვენ ასევე ვეუბნებით პაციენტებს სამედიცინო თვალსაზრისით, რომ გარკვეული პროდუქტებისგან ჩვენ შევიკავოთ თავი, ანუ ეგრეთ წოდებული რაღაც, ესე ვთქვათ, განტვირთვა მოუწყოთ ჩვენს ორგანიზმს იმისათვის, რომ ორგანიზმში დაგროვილი ტოქსინები თუ შლაკები თუ ასე შემდეგ განწმენდა მოხდეს, ხო? ამ მხრივ უკვე ორგანიზმს. Მაგრამ მარხვის პერიოდი ჩვენ, ნუ სასულიერო მხარე გვეუბნება იმას, რომ აუცილებელი არის მარხვის პერიოდი დავიცვათ იმისათვის, რომ ჩვენი სული იყოს განწმენდილი. შესაბამისად, ჩვენ ამით ვაკეთებთ ორ საქმეს. შესაძლებელი არის გამწმინდოთ როგორც ორგანიზმი, ასევე რა თქმა უნდა ვიზრუნოთ ჩვენ სულიერებაზეც. თუმცა აქვე უნდა ვთქვათ და არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაგვავიწყდეს ის, რომ დღესდღეობით დამეთანხმებით ალბათ, რომ ჩვენი ბაზარი გაჯერებული არის სხვადასხვა სამარხო პროდუქტებით, ხო? ეს შეიძლება იყოს სამარხო არაკი, სამარხო ყველი, სამარხო რაღაც შოკოლადი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რაც მარხვის პერიოდში რა თქმა უნდა ყოველად დაუშვებელი არის იმისათვის, რომ ჩვენ პირიქით არ დავაზიანოთ ჩვენი ორგანიზმი, ვინაიდან სწორედ აი ეს ამ ტიპის პროდუქტები, რომლებიც რეალურად მზადდება მცენარეულ ცხიმზე და მცენარეული ცხიმი გადადის თხევადი კონსისტენციიდან მყარ კონსისტენციაში, აი ამ დროს უკვე მასში წარმოიქმნება ისეთი ნივთიერება, რომელიც არიან კანცეროგენული ნივთიერებები და შესაძლებელია ჩვენ გარკვეული პროვოცირება გავუკეთოთ, ესე ვთქვათ, ონკოლოგიური დაავადებების განვითარება. თუ არის რაიმე მიდრეკილება. შავ შოკოლადსაც ეხება ეს, ბატონო? არა, შავ შოკოლადს რა თქმა უნდა ეს არ ეხება, აქ საუბარი არის სამარხო, ანუ მცენარეულ ცხიმებზე დამზადებული, ესე ვთქვათ, პროდუქტები. ბატონო ლაშა, მოგვიყევით, ვისთვის შეიძლება იყოს ჰიფათის შემცველი, რომელი პათოლოგიების მქონე პაციენტებისთვის შეიძლება იყოს ჰიფათის შემცველი ამოღება რაციონიდან, ხორცის პროდუქტების, რძის პროდუქტების და ასე შემდეგ. დიახ, ეს ძალიან საინტერესო კითხვა არის. აქვე ალბათ საინტერესო არის ამ ჭრილში განვიხილოთ ჩვენ ასაკობრივი ჯგუფებიც, ხო? იმიტომ რომ არსებობს გარკვეული ასაკობრივი ჯგუფები, რა დროსაც საკვები რაციონის შეზღუდვა ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში მათთვის არ შეიძლება, ხო? ეს არის ბავშვთა მოზარდთა ასაკი, ანუ ეგრეთ წოდებული თინეიჯერობის პერიოდი, მაშინ როდესაც ორგანიზმში მიმდინარეობს გარკვეული, ესე ვთქვათ, განვითარება და ჩამოყალიბება სხვადასხვა ორგანოთა სისტემების, მათ შორის ჰორმონალური სტატუსის, შესაბამისად აი ამ დროს გარკვეული პროდუქტების სრულად ამოღება საკვები რაციონიდან აბსოლუტურად შეუძლებელი არის. აქ ჩვენ თუ მაინდა მაინც საუბარი არის მშობლების განხშირ შემთხვევაში,
ან თვითონ მოზარდებისგან, რომ მათ უნდათ მარხვის პერიოდის დაცვა, ამ შემთხვევაში იქ უკვე ვთავაზობთ იმას, რომ სრული მარხვა მათთვის იყოს ოთხშაბათი პარასკევი მთელი მარხვის პერიოდში, მაგრამ სხვა დღეებში მათ უნდა მიირთვან აუცილებლად რძის პროდუქტები, აუცილებლად ხორცი. Და რატომ? იმიტომ რომ მასში შედის ის მინერალები, ვიტამინები და ნივთიერებები, ხო, მათ შორის ცილები, ცხოველური წარმოშობის, რომელიც მნიშვნელოვანი არის მათი ზრდა განვითარებისთვის. Იგივე შესაძლებელია იყოს უკვე ხანდაზმულობის პერიოდში, ხო? ანუ 65 წლის ზემოთ ჩვენ ვიცით, რომ ძვლის მინერალური სიმკვრივის დაქვეითება, ხო, ოსტეოპენია ან ოსტეოპოროზი ვითარდება სწორედ 50-55 წლის ზემოთ, რასაც იწვევს ხშირ შემთხვევაში კალციუმის მეტაბოლიზმის დარღვევა, ანუ კალციუმის გამოდევნა ძლოვანი სტრუქტურიდან და აი ამ დროს სწორედ რომ აუცილებელი არის რძის პროდუქტების მიღება. Მარხვა ემთხვევა ყოველთვის გაზაფხულს, ხო? აღდგომა მოდის გაზაფხულზე, ზოგადად აღდგომის შემოსვლა გაზაფხულია, სიცოცხლის დაბრუნება, ისედაც ორგანიზმი გამოფიტულია. იმუნიტეტი დაქვეითებულია ზამთრის შემდეგ, დასტრესილი ვართ. Აი რას გვირჩევთ? Რა პროდუქტებით გვირჩევთ, რომ ვიმარხულოთ? Თან რო შევივსოთ მიკროელემენტები. დიახ. ჩვენ საუბრობდით ეხლა რძის და ხორცის პროდუქტებზე, რომელთა ჩანაცვლება ესე ფაქტიურად ვერ ხდება ორგანიზმში, ხო? იქიდან გამომდინარე, რომ ცხოველური ხორცი ამ შემთხვევაში შეიცავს გარკვეულ ისეთ ნივთიერებებს, ამინომჟავებს განსაკუთრებით, რომელიც შეუცვლელი არის ჩვენ სამყაროში და ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ მხოლოდ ხორცისგან. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ თუ საუბრობთ ზოგადად ნივთიერებებზე, მათ შორის ცილებზე, ცხიმებზე, ნახშირწყლებზე, მიკრომაკროელემენტებზე და ვიტამინებზე, ამ შემთხვევაში ჩვენ თითოეული პროდუქტი შეგვიძლია რაღაც შეუსაბამოთ სხვადასხვა პროდუქტები, რომელიც მარხვის პერიოდში არის დაშვებული, ხო? მაგალითად, ეს რა არის? ყველამ ძალიან კარგად იცის და დარწმუნებული ვარ თქვენმა მაყურებელმაც, რომ ხორცის ჩანაცვლება თავისი ცილოვანი სტრუქტურის გამო შესაძლებელი არის ან სოკოთი, ან პარკოსნებით, ხო? ეს არის მარცვლეული ლობიო ამ შემთხვევაში, ბარდა, ცერცვი და ასე შემდეგ, ხო? თუმცა ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის თავისი ცილოვანი სტრუქტურის გამო მაგალითად ბროკოლი, მაგალითად ყავაყი, რომელშიც არის ასევე ის მნიშვნელოვანი ნივთიერებები, რომელიც აუცილებელი არის ჩვენი ორგანიზმისთვის. ჩვენ საუბრობდით მაგალითად კალციუმზე და რძის პროდუქტების აუცილებლობაზე ორგანიზმისთვის, ხო? ამ შემთხვევაში არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ კალციუმის შემცველობით ასევე გამოირჩევა ძალიან ბევრი ბოსტნეული და უპირატესად ის ბოსტნეული, რომელიც არის მუქი მწვანე შეფერილობის. ახლა არ ვარ მარხვაზე ტყვილს ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ როცა მარხვაში მინახავს, ძალიან მეხმარებოდა ციციბურა. ამ პროდუქტზე რას მეტყვით? კი, აბსოლუტურად გეთანხმებით. რატომ? იმიტომ რომ ციციბურაში დიდი რაოდენობით შემცველობა არის B-ჯგუფის ვიტამინების, რომელიც კუნთოვანი ქსოვილისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ვიტამინი არის. იქედან გამომდინარე, რომ მას სიძლიერეს მატებს, უხეშად რო ვთქვათ, და გარდა ამისა ჩვენს ორგანიზმში უზრუნველყოფს ნერვული იმპულსების სწორ გადაცემას. და რიგ შემთხვევებში B-ჯგუფის ვიტამინების დეფიციტი მაგალითად იწვევს ნერვული გარკვეული ტიპის აშლილობებს. აი ამ შემთხვევაში მაში, როდესაც ნებისმიერი კვებითი ცვლილება, ამას ეს იქნება მარხვის პერიოდი, თუ ეს იქნება უჩვეულო, ესე ვთქვათ, კვების სტილიდან გადასვლა სწორ კვების სტილზე, ნუ ჩვენი ორგანიზმისთვის და მათ შორის ჩვენი ნერვული სისტემისთვის ალბათ დამეთანხმებით, რომ არის საკმაოდ დიდი სტრესი, ხო? აი ამ გადასვლაზეც უნდა გითხოთ ახლა. ესე იგი, მოვიდა მარხვა, მოვიდა აღდგომა, გახსნილდა და აღმოჩნდით სამარხო სუფრასთან, ხო? სადაც აღარ ჩამოვთვლი ახლა, ვიცით რა პროდუქტები, რა დაგხვდება. ეს ყველაფერი თან ღვინოსთან ერთად. აუცილებლად. აი თქვენი რჩევა, როგორ ვიქცევით სამარხო ამ მარხვის შემდეგ სააღდგომო სუფრაზე? რას ვზღუდავთ მაქსიმალურად? რა შეგვიძლია ჭამოთ და უშვათ ცოტა მეტი რაოდენობით? როგორ ვიქცევით? ცოტათი რთულია, ალბათ დამეთანხმებით. რთული არის მათთვისაც კი, ვინც გასცემს ხოლმე რეკომენდაციებს ამაზე. ანუ ჩვენთვისაც, ენდოკრინოლოგებისთვისაც. თუმცა, თუ ჩვენ მარხვის პერიოდიდან გადავდივართ, რა თქმა უნდა, სწრაფად, აი ესეთი მრავალფეროვანი საკვები პროდუქტების მიღებაზე და აბსოლუტურად გეთანხმებით, ძალიან ისეთი არის მრავალფეროვანი სააღდგომო სუფრა და განსაკუთრებით აქ დიდ როლს თამაშობს კვერცხი, ხო, და პასკა, რომელიც
ფაქტიურად ცხიმის ესე ვთქვათ დიდი ბუკეტი არის. ამ შემთხვევაში თუ ჩვენ თანკვერცხთან ერთად, თუ ჩვენ დიდი რაოდენობით მივიღებთ ამ ყველაფერს, სამწუხაროდ ეს არის ჩვენი კუჭანწლავის ტრაქტისთვის ძალიან დიდი ზეწოლა, ძალიან დიდი დარტყმა, მაშინ როდესაც ბოსტნეულზე და ხილზე მიჩვეული კუჭანწლავის ტრაქტი, მაშინ როდესაც ნაღვლის ბუშტი არ იკუმშება ისე, როგორც ერთ საღამოში ვსტრესავთ. ერთ საღამოში აბსოლუტურად ვანადგურებთ ესე ვთქვათ კუჭანწლავის ტრაქტს და რიგ შემთხვევებში ძალიან ხშირი არის ხოლმე სწორედ საღთქმო პერიოდში აი ეს შეტევები, დისკომფორტი, კოლეცისტიტის, ანუ ნაღვლის ბუშტის ანთების გამწვავება, რაც ხშირ შემთხვევაში იწვევს სხვადასხვა ესე ვთქვათ ჩივილებს, ეს შეიძლება იყოს გამოვლინდეს ფაღარათი, ეს შეიძლება იყოს პირღებინება, კი ბატონო და ასე შემდეგ. ბანუაშა, თვითნებურად და უშუალოდ ფერმენტების მიღებას როგორ უყურებთ თქვენ? იმიტომ რომ ხშირად მე მინახავს რომ აი სუფრის წევრი, არაექიმი, ახლა არ დავასახელებ პრეპარატს, რომ რეკლამაში არ ჩამეთვალოს, უცებ გახსნის პანკრეატინის შემცველ პრეპარატს და დალებს უმე დღეს ბევრი მომ და სხვასაც თავაზობ. და სხვასაც თავაზობ. კი, კიდე მაქვს, შენთვისაც მაქვს, კაცო, შენ არ ინერვიულ. აი ამას როგორ უყურებ? მე ამას უყურებ ძალიან კარგად და ვფიქრობ რომ საერთოდაც არა მხოლოდ იმ პერიოდში, ანუ აღდგომის სუფრასთან უნდა გაგვახსენდეს მსგავსი ტიპის ფერმენტები და მათ შორის ბიფიდოლაქტობაქტერიები უნდა გაგვახსენდეს აი ამ სუფრი ფრამდე ერთი კვირით ადრე, იმისათვის რომ გარკვეული მზაობა იყოს კუჭანწლავის ტრაქტში, იყოს ფერმენტაცია უკვე მოწესრიგებული და იყოს გააზარმაცებს ეს ჩვენს ორგანიზმს, რომ პანკრეატინი არ გამოყოს. ეს დღესდღეობით მოკლედ გვაქვს ჩვენ ისეთი ძალიან ბევრი ცუდი საკვები პროდუქტი, მოდით უხეშად ესე დავარქვათ, რომელიც ანადგურებს ჩვენ კუჭნაწლავის ტრაქტში ჩვენთვის კარგ ბაქტერიებს, ანუ იმ ცოცხალ მიკროფლორას, რომელიც აუცილებელი არის სხვადასხვა პროდუქტების გადამუშავებისთვის, ხომ? ამიტომაც ჩვენ რიგ შემთხვევებში პერიოდულობით მაინც გვიწევს მუდმივად მიკროფლორის გამოყენება და ფერმენტაციის შევსება ჩვენს ორგანიზმში, ამიტომ ეს თუ მოხდება მარხვამდე ერთი კვირით ადრე, რა თქმა უნდა ეს ბევრად უფრო სასარგებლო იქნება. ბანულაშა, კონკრეტულად პროდუქტებს ხო ვერ დამისახელებდით, რომელიც მაქსიმალურად უნდა შევზღუდოთ ხსნილის პირველ დღეებში? ანუ რამ შეიძლება რომ მაქსიმალური ზიანი მოგვიტანოს? ნუ პირველ რიგში აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ზომიერება, თორემ ამ დროს მაქსიმალური ზიანი მოაქვს რა თქმა უნდა დიდი რაოდენობით კვერცხის მიღებას, ხო? კუჭნაწლავის ტრაქტისთვის. აგრეთვე რა თქმა უნდა არ უნდა იყოს დიდი რაოდენობით ნახშირი პროდუქტი. თან ალერგიული პროდუქტი არის, თან ხშირ შემთხვევაში ძალიან ბევრი ადამიანი დადის კონკრეტ ანუ ნაღვლის ბუში კენჭებით, რომელიც საერთოდ არ ეციან და შესაძლებელია სწორედ ამ დროს მოხდეს კუმშვადობის, ესე ვთქვათ, გაძლიერების ფონზე კენჭის დაძრა, რამაც გამოიწვევს ძალიან დიდ დისკომფორტი, რაც უკვე მიუთითებს იმაზე შემდგომში, რომ უნდა მოხდეს სასწრაფო ქირურგიული ჩარევა, ხომ? ამიტომ მნიშვნელოვანი არის ჩვენ ზომიერება გვახსოვდეს ყოველთვის. ერთი კვერცხი და ერთი ნაჭერი პასკა, რა თქმა უნდა, მარხვის შემდგომ საუზმეზე პირველ დღეს აღდგომის, ეს ზიანს არ მოუტანს ადამიანის ორგანიზმს. შემდგომში უკვე გაზაფხული არის, ბევრი მწვანილია, ბევრი ბოსტნეული ახალი შემოდის, ხომ? აი ამ აღდგომის დღესასწაულებზე და საღდგომო სუფრას აგრეთვე ამშვენებს მაგალითად ჩაკაფული, ხო? ეს ჩაკაფული თუ იქნება ხფოს ხორცის, რა თქმა უნდა ბევრად უფრო სასარგებლო არის ჩვენი ორგანიზმისთვის. ის არის წლე ხორცი ბევრი მწვანილით, მაგრამ ცხვრის ხორცისგან მაინც აი იქ ზომიერება გვმართებს თავისი ცხიმიანობის გამო. მეც ახლა რატომღაც გამახსენდა ჩაკაფული და ჩაკაფული როგორ შეიძლება ჩაკაფული არ გაგახსენდეს? კარგი, თქვენ ბძანეთ რომ ერთი კვერცხი და ერთი ნაჭერი პასკა არაფერს არ დაგიშავებთ. დიახ, საუზმეზე. ხო, სადილზე ჩაკაფული. რამდენი ჭიქა ღვინით? ხო, ნუ აკაც ზომიერებას რა თქმა უნდა მოუხმოთ, იმიტომ რომ მარხვის პერიოდში ისევე როგორც სხვა საკვები პროდუქტები ასე ღვინოთ შეზღუდული არის. აქედან გამომდინარე ჩვენი ესე ვთქვათ ორგანიზმი ისედაც გამოფიტული არის, ანუ ფერმენტაცია ცოტათი მოშლილი არის, შესაბამისად დიდი რაოდენობით ალკოჰოლის მიღებამ შესაძლებელია ამ პერიოდში გამოიწვიოს ინტოქსიკაცია, რომელიც ვთქვათ მანამდე არც კი გქონია.
ხო? ამიტომაც ისევე როგორც მარხვის პერიოდში, ასევე არამარხვის პერიოდში და სამედიცინო თვალსაზრისითაც, რა თქმა უნდა, ერთი უნცია, ანუ ერთი ულუფა, ესე ვთქვათ, ღვინო სადილზე აბსოლუტურად მისაღები და დასაშვები არის. კარგი, და ბოლოს ესე რომ ჩამოვაყალიბოთ პოსტულატივით თქვენი საღდგომო რეკომენდაცია და დავასრულოთ საუბარი. ჩემი საღდგომო რეკომენდაცია იქნება COVID პანდემიის პირობებში, რა თქმა უნდა, ყველა იმ რეკომენდაციის დაცვა, რაც მოწოდებული აქვს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისა და მათ შორის საქართველოს ჯანდაცვის სისტემების მხრიდან, ხო, ეს არის ჰიგიენა, აუცილებლად დისტანცირება, პირბადე, და მეორე რეკომენდაცია, რაც მნიშვნელოვანი არის, იქნება ის, რომ ყოველთვის მოუხმოთ ზომიერებას, რაც ყველაფერში და ჯანმრთელობაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, ბატონო ლაშა, თქვენ ოჯახის წევრებს, თქვენ პაციენტებს და სრულიად საქართველოს მინდა მიულოცო აღდგომის ბრწყინვალე. დღესასწაული მე შეგახსენებთ, რომ ძალიან საინტერესო და ძალიან აქტუალურ თემაზე ენდოკრინოლოგი ლაშა უჩავა საუბრობდა.